Salome სამადაშვილი შემოგვიერთდება ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. Salome, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით. ბუნებრივია პირველ რიგში კითხავ ზუგდიდის ოპერაციაზე. ეს არ იყო ჩვეულებრივი ოპერაცია და ჩვეულებრივი დღე. მთელი ქვეყანა დაზაფრული შეხურებდა ტელევიზორს და ცდილობდა მიეღო ინფორმაცია მთელი დღის განმავლობაში, მთელი დღის და ღამის განმავლობაში და ძალიან იმოქმედა მათ შორის ემოციურად ყველაზე. როგორ იმოქმედა მთლიანობაში კლიმატზე? თქვენი აზრიც მაინტერესებს და რას ნიშნავს, როდესაც ეს ადამიანი, რომლის ვინაობაც არ ვიცით, ჩვენ არის ფულთან ერთად გაქცეული და მას სახელმწიფო ვერ პოულობს. არც სალომე, მე ვფიქრობ, რომ ბუნებრივი არის, რომ აი ამ ძალიან ძიმე დღის შედეგი არის ის, რომ დღეს ალბათ უკლებლივ ყველა საქართველოს მოქალაქე თავს გრძნობს ძალიან დაუცველად, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად, არ ვიცი, არ გვახსოვს ესეთი შემთხვევა. Შეიძლება ეს ხდებოდა, არ ვიცი, 90-იან წლებში, მაგრამ უკანასკნელი 15 წლის მანძილზე ესეთი დღისით შუა, ესე ვთქვათ, ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ ქალაქში გაძარცვა, შეიარაღებული გაძარცვა და აყვანა ადამიანების ძევლებად, არ ვიცი, მე ნამდვილად არ მახსენდება. ეს ძალიან სახიფათო მოვლენა არის თავისთავად, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ყველა ადამიანი გადარჩა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამავე დროს ეს იყო ფაქტიურად წარუმატებლობა, შეიძლება ითქვას, ჩვენი სამართალდამცავის სისტემის, იმიტომ რომ დამნაშავე მოახერხა ყველა ამოცანის შესრულება, ანუ აი გეგმის მიხედვით ნაბიჯ-ნაბიჯ განახორციელა ის ამოცანები, რაც დაისახა და ამანაჩვენა უსუსურობა ჩვენი სისტემის, რომ დაიცვას მოქალაქეები, დაიცვას თვითოული ჩვენთაგანი და რა თქმა უნდა, ახლა ის დისკუსია, რომელიც აი წარმოიშვა იმავე დღეს პოლიტიკურ კუთვნილებასთან დაკავშირებით, რომელიღაცა მძევლის და ამაზე სახელისუფლებო შესაბამისი პროპაგანდის აგება, ეს ვფიქრობ, რომ აი არ შეიძლებოდა, რომ ვინმეს მოწონებოდა მიუხედავად მისი პოლიტიკური შეხედულებებისა, ასე რომ ერთის მხრივ დავინახეთ ძალიან ამორალური სახე, მე ვიტყოდი, ქართული ოცნების, რომელიც მზად არის, რომ პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენოს, არ ვიცი, ადამიანების სიცოცხლე და ამ სიცოცხლეს არადაეძებს, როდესაც, ასე ვთქვათ, რაღაც პოლიტიკურ თამაშს თამაშობს და მეორეს მხრივ დავინახეთ, რომ ჩვენ ვართ ყველანი ფაქტიურად დაუცველი, იმიტომ რომ სახელმწიფო აღმოჩნდა, რომ ძალიან ძლევამოსილი არის, ესე იგი, შეუიარაღებელ მოქალაქეებთან, მაგალითად 20 ივნის შეძლო, რომ საკუთარი შეუიარაღებელი მოქალაქეები დაეზიანებინა და მათთვის დაეშინა რეზინის ტყვიები და ერთი შეიარაღებული მძარცველის წინაშე აღმოჩნდა სრულიად უსუსური სახელმწიფო და მთელი სამართალდამცავი სისტემა. მე ვფიქრობ, რომ რეალურად ხელისუფლებასაც ძალიან კარგად ესმის, რომ ეს არის ძალიან დიდი დარტყმა მათთვის და სწორედ ამიტომ ნახეთ, რომ მოვისმინეთ სხვადასხვა განცხადებები, მაგრამ პრემიერ-მინისტრი გახარიას შეფასებები იყო ძალიან თავშეკავებული, იმიტომ რომ თვითონაც ძალიან კარგად გრძნობენ, ვფიქრობ, რომ აი გააშიშვა რეალურად, როგორი უსუსური აღმოჩნდა ადამიანების მათ შორის საფრთხეების დაცვის თვალსაზრისით. რა ინფორმაციასაც ჩვენ ვიღებდით? ვინ უნდა გასცემდეს ამ დროს მოქალაქეებზე ინფორმაციას? ინფორმაციული ვაკუუმის შევსება მედიას უწევს ხოლმე და არის კიდეც ბუნებრივია ეს მედიის საქმე და დარტყმის ქვეშაც დააყენა ხელისუფლებამ მედია იმის გამო, რომ მართლაც დაზაფრულ ადამიანებს ინფორმაციას აწვდიდა დღის განმავლობაში. როგორ უნდა მოქმედებდეს ამ დროს სახელმწიფო? გასაგებია, რომ ოპერაციის ყველა დეტალი საჯარო არ გახდება, მაგრამ საზოგადოებასთან კომუნიკაციის კუთხით რა ვალდებულებები აქვს? რა თქმა უნდა, ეს პირველი შემთხვევა არ არის, ჩვენ გვახსოვს ადრეც, როდესაც სპეცოპერაცია ჩატარდა გაბრიელ საოსის ქუჩაზე გულისხმობ, ჩვენ გვახსოვს გასუსული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო უწყებები, რომლებიც რეალურად ეს თვითარებაში, რა თქმა უნდა, ვალდებულები არიან, რომ ძალიან ხშირი პერიოდულობით მიაწოდონ ინფორმაცია საზოგადოებას და თავდასხმა დამოუკიდებელ მას მედიაზე, რომელიც კობახიძემ, ასე ვთქვათ, ოფიციალურად შეიძლება ითქვას გააფორმა საკუთარ ბრიფინგზე, ეს იყო კიდევ ერთხელ აი ნიღაბის ჩამოხსნა რეალური სახის ქართული ოცნების. ახლა რაც შეეხება
თვითონ მედიასთან კომუნიკაციას ჩვენ მოვისმინეთ, რომ აი მათ შორის მთავარ არხს მიმართა დამატებითი ინფორმაცია, ანუ როდესაც ამოიცნო იქ სავარაუდო მოკავშირეები თავდასხმელის ვიღაცამ, დაუკავშირდა მთავარ არხს ინფორმაციის მისაცემად. ესეც რა იმასაც ნიშნავს და იმის ნიშანიც არის, რომ მათ შორის ერთის მხრივ, ანუ სახელმწიფო არ შეასრულა ის ფუნქცია, რაც აქვს ამ შემთხვევაში ინფორმირება მოქალაქეების და ოპერატიულ რეჟიმში მუშაობა, და მე მახსოვს, რომ იქ აჩვენებდნენ მათ შორის ძელოთ აყვანილი ადამიანების ოჯახის წარმომადგენლებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ არავინ მათ არ დაუკავშირდა და არავინ არ ეკონტაქტება, რაც არის კიდე დამატებით, ასე ვთქვათ, სერიოზული პრობლემა, გარდა იმისა, რომ საჯარო ინფორმაცია არ გქონდა. და გარდა ამისა, ჩვენ ვხედავთ, რომ ნდობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ არ არსებობს, ანუ რეალურად ადამიანებს მიაჩნიათ, რომ თუ რაიმე სასარგებლო ინფორმაცია აქვთ ვითარების, ასე ვთქვათ, დასადგენად და გამოძიებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, უკეთესია, რომ ეს ინფორმაცია მიეწოდო მედია საშუალებებს, ვიდრე სახელმწიფო უწყებებს. იმიტომ რომ ეს არის, ანუ რეალობა ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის, მათ შორის ისიც, რომ აი ძალიან ბევრი ადამიანი აღარ მიმართავს პოლიციას, როდესაც რაღაც პრობლემაა, იმიტომ რომ არა აქვთ განცდა, რომ პოლიცია რეაგირებას გააკეთებს ადეკვატურს. და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ აი ჩვენ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი რაც ღირებული შეიქმნა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მართველობის პირობებში, ეს იყო გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, ეს განცდის შექმნა, რომ სამართალდამცავი უწყებები, კი, რა თქმა უნდა, იქ, ასე ვთქვათ, ბევრი პრობლემა იყო, მაგრამ მოქალაქეებმა შედგან ნდობა მოქალაქეებს და იგივე პოლიციას შორის, ხო? იმიტომ რომ არ არსებობდა ესეთი, ასე ვთქვათ, რაღაცა ნდობის მექანიზმი, კი არა, უბრალოდ არც აფიქრდებოდა ადამიანებს, რომ შეიძლება რომ პოლიციას დახმარებისთვის მიემართა. და ეს რეალობა გამოიწვია იმან, რომ დღეს ჩვენ ქვეყანას მართავს ისეთი ხელისუფლება, რომელიც საკუთარ მოკავშირედ, საკუთარ საყრდენ ძალად მოიაზრებს, მათ შორის პირველ რიგში სწორედ კრიმინალურ სამყაროს, კრიმინალურ სამყაროსთან შეზრდილი სიმბიოზური ურთიერთობები ჩამოუყალიბდა დღევანდელ ხელისუფლებას და ქონდა იმ თავითვე. და ეს, რა თქმა უნდა, თავისთავად აზიანებს საქართველოს კანონმორჩილი მოქალაქეების ინტერესებს, რომ სახელმწიფო და სამართალდამცავი სისტემა ამ კუთხით მინდა კითხოთ, გადამდები ეფექტი რამდენად შეიძლება ქონდეს? წინასტუმარსაც ვკითხე, ხელისუფლება ზოგადად ცდილობს, რომ ეს ინციდენტი იზოლირებულად განიხილოს კრიმინალის სხვა შემთხვევებისგან. მე ახლახან ვნახე ინფორმაცია, რომ ზუგდიდში პირმა ჯერ მანქანა გაიტაცაო და შემდეგ ბენზინგასამართ სადგურზე ოპერატორს ფული წაართვა. გუშინ ნახეთ კიდევ ასეთ მსგავსი შემთხვევა ჩვენ ქობულეთში. შეიძლება ვისაუბროთ, რომ გადამდები ეფექტი აქვს? ეცი რა, ცხადია, მე არ ვამბობ, რომ ეს ოპერაცია ზუგდიდში, რაც ნახეთ, იყო ძალიან სუსტად დაგეგმილი და გათვლილი, და ახლა ესეთი მასშტაბის ოპერაციის განხორციელების პოტენციალი შეიძლება არ ქონდეს ბევრ ადამიანს, მაგრამ რა არის დანაშაულის, გამოძიების და დასჯის, ასე ვთქვათ, მიზანი, ხო? ერთის მხრივ ეს არის, რა თქმა უნდა, დასჯა უშუალოდ იმ კანონდარღვევის, რაცაც ადგილი ჰქონდა, და მეორე არის პრევენცია პოტენციური დანაშაულის. ანუ თუ ადამიანებმა იციან, რომ მათ პოტენციურად სამართალდამცავი სისტემა ადეკვატურად გაუმკლავდება მათ ცდელობას, კანონი დაარღვიონ, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ბარიერი ჩნდება, ხო, ამ კანონდარღვევის შესადენად. და მაშინ, როდესაც ხედავს ადამიანი, რომ დაუსჯელი რჩება დანაშაული, რომ ძალიან წარმატებით, ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ზუგდიდში კრიმინალმა დაამარცხა სახელმწიფო. ანუ ეს არ იყო მხოლოდ რაღაცა ერთი ეპიზოდი, ხო? იმიტომ რომ სახელმწიფო აღმოჩნდა უსუსური. აი ჩვენ მაგალითად რატო ქონდა 90-იან წლებში ესეთი დიდი პრობლემა კრიმინალის, ესეთი დიდი პრობლემა დაუსჯელობის სინდრომის და ასე შემდეგ? იმიტომ რომ სახელმწიფო არ არსებობდა ფაქტიურად, ხო? ანუ სახელმწიფო ინსტიტუტები არ არსებობდა და იყო ესეთი ქაოსამდე, გარკვეულ პერიოდში ქაოსამდე მისული ვითარება. ეხლა მე არავის შეშინება არ მინდა, მაგრამ ძალიან სახიფათო არის ვითარება, იმიტომ რომ ჩვენ რეალურად როგორ ფაზაში შევდივართ ჩვენი საზოგადოებრივი ცხოვრების, ჩვენი ქვეყნის ცხოვრების, როდესაც
ერთის მხრივ ღრმავდება ეკონომიკური კრიზისი, მეორეს მხრივ აი უზარმაზარი ვარდნა არის, ხო, სამუშაო ადგილების, ანუ უმუშევრობის პრობლემა უზარმაზარია. ადამიანები არიან რეალურად კონკრეტული ეკონომიკური გამოწვევების წინაშე და ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ ეკონომიკური ვარდნა, ეკონომიკური გაჭირვება არის დაკავშირებული კრიმინალის ზრდასთან. ამ პირობებში ხელისუფლებაში დატოვება იმ პოლიტიკური გუნდის, რომელმაც გასული 8 წლის მანძილზე მოიტანა ეკონომიკური კრახი ფაქტიურად ქვეყნის და ამავე დროს გააძლიერა კრიმინალური ქსელები ქვეყანაში, ეს არის საკუთარი თავისთვის არის ხარაკირის ჩატარება და სწორედ ამიტომ ვარ დარწმუნებული, რომ 31 ოქტომბერს არავინ აღარ აპირებს, რომ ხმა მისცეს ამ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ადამიანების მოთმინების ფიალა ისედაც ამოყწურული იყო და 30 და ის რაც მოხდა ზუგდიდში, ვფიქრობ, რომ ალბათ არის უკანასკნელი წვეთი აი ამ მოთმინების ფიალაში, საქართველოში არის პოლიტიკური ცვლილებების დრო.